ესეთ მინებში თქვენც აკვირდებით თქვენ თავს. ვაიმე და მე დავაკვირდი წეხან და ჯერ ესე ნელ-ნელა მუცლის თავი გამოჩნდა და მერე მე გამოვჩნდი. დედა რაღა ვქნა გასუქებული ვარ ძალიან. დედა მიშველეთ გო ვინ ცხამ. ეხლა დავტოვე ბობო სალონში. ესე იგი, თმის შეჭრა, ფრჩხილები, ყურები, ყველაფერი ის რა ანუსის გაწმენდა. 60 ევრო ღირდა მეგობრებო და დღეს 75 ევრო ღირდა. ესე იგი, 5 და 10 ევრო კი არ მოამატენ. 15 ევრო მოამატენ ფასი. ღმერთო ჩემო, კიდე კაი ყოველთვის შესაძლებელი რო არა ვთმები. საშინელება არის, ძალიან ძვირი არის. ძალიან გავაძვირე, ანუ უნდა ვეძებო ეხლა შედარებით ცოტა იაფიანი ვარიანტი, თორე 75 ევრო კატასტროფულად ძვირი არის. ფარავს ჩემ სილამაზეს. ნახე ესე ფერი კაი ვარ. ჩემი მუნიანი წარბით. ჩემი მუნიანი წარბი. სელე გული გვაჩვენეო. ტრაკი რო გაჩვენო. ერთი ხელით დაკავებული მაქვს ტელეფონი მიკავია და მეორეთი რა გაჩვენო. შუათითის ჩვენება შემიძლია მარტო მეორე ხელი. რაღაც უცნაურობებს რო აი რა ტიპი არის. ტრაკი მეტკინა მართლა. აი, ძაღლები ძალიან მიყვარს. ჩემი აზრით ძაღლები არიან ყველაზე საყვარელი არსებები დედამიწის ზურგზე. და მე ხო არის ხალხი რომ აი პატარა ბავშვებზე გიждდებიან, რომ დაინახავენ პატარა ბავშვებს და ვაიმე ანგელოზი, ვაიმე რა სიცოცხლე არის. ვაიმე მე ლეკვები უფრო მგონია საყვარელი. რა ვქნა? ცოტა უცნაური ვარ. ჩემთვის ლეკვები უფრო საყვარელები არიან. მე ლეკვებს რო დავინახავ, მაშინ მემართება ეგრე. მინდა რომ ჩავბურჯღნო ესე. ყვიდუ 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 ყვიდუ. მეთამაშე გო. ვაიმე ჩემო კარგო, იცი რა არის? კაცებს არ ვეთამაშები, მეშინია კაცების. ჩემი აზრით მეც მყავს და ვგიჟდები ისე მყავს, ვერ ადამიანს მირჩევნია. აა ჩემი აზრითაა. ხო, არა მოვწყდეო. არა მოწყდები, ნუ გეშინია. მეგობრებო, არ მინდა, არა, არ ვარ სათამაშო ჩემოსული, საღამოს ვითამაშე. მეგობრებო, ამაზე რა წავისვა მითხარით, თან მექავება. რა არის ვაფშე ეს რა მჭირს აქ? უი რა ვქნა? შენ გენაცვალე შვილო, ჩემი შვილის ტრანსგენდერი იყო მომიკლეს, ღმერთმა მშვიდობა და კეთილდღეობა მოგცესო. მიყვარხარ, ვაიმე რა ერქვა თქვენ შვილს? თესლი. რას იყრიჯები, ყველის ვაჭარივით? 6 წუთია გასული, 4 წუთი ბოდიში. მაინც დავხედე საათს. დაგეგმილი არა, გადაგეგმილი კიდე. ლეკვის კუდი მოისუ მოგირჩებაო. ჩემი აზრით ლეკვები არიან ყველაზე საყვარლები. ძღნერს იწმინდავ რო ჯვამ, არა დედაშენს ვურეკავ და მოდის ის მილოკავს. ბიანკას დედაა სელეო. ვაიმე მართლა? მე ვიცნობდი ბიანკას. ჩემთან იყო თურქეთში ჩამოსული, მკერდის ოპერაცია რო გაიკეთა. სელენამ დაიწყო დაგეგმილების თამაშიო.. მე არ მჭირდება დაგეგმილი ისაც მჩუქნიან საჩუქრებს. ვინ მოკვდაო? რატო მოკვდა კაცო? სელეს, ქარბექში ხარ კი? კი მაქვს. შენც უკვე სტერილიზაცია გაკეთებული აქვს? კი. გაკეთებული აქვს. შეხედე, აქაც მომადგა მზე. აუ, ტრუსიკი მაქვს ძალიან ამოჭერილი. აი მე. შენ თვითონ მზე ხარო. მან ვცხოვრობდი და მომენატრა შემახედე. პრივეტ ნინა, მამა მოკვდა. ვისი მამა? აქ ცხოვრობდი? ოფ, რა ნელა გადის დრო. ტრუსიკი ძალიან მოჭერილი მაქვს და რო ჩავიწიო რა მომჭერს. შემამჩნევს ცოტა ვინმე? სელე, ჩემი ჩიტი დაგადე მაგ თვალებზეო. ჩემი ჩიტიც დაგადე მაგ თვალებზე, ჩემი ტრაკიც გადაგადე მაგ სახეზე. და გაგუდე. ვაიმე მტრედები მაქვს, ვაიმე აი შეხედე. ბურთი რა ფერი მოაქვს. ჯუჯუჯი. ოი საჭმელი მოუტანა მტრედებს. დედა ამას უთხარი სათამაშოდ არა ვარ შემოსული თქვა. ბანდურა. აა ყავსაც აჭმევს. აუ, არ და არ შეიძლება რო აჭამო. შეხედე ყვავს დავუყარე რაღაცები და ყვავმა ბისკარჩი ჩაიწყო სულ ყველა. ეტყობა შვილებისთვის მიაქვს. ბობოს ასევნებ, არა, მარის სალონში მყავს დატოვებული. სელე რა ფერის წოლად იცინიო? არ ვიცი მიგო რა ფერის წოლად. რა სიღი არსებაო? შენ კიდე რა აყლე არსება ხარ? აი და მე ტრუსიკი ძალიან მაქვს მოჭერილი. ცოტა რომ მოვუშვა რა უჭირს. ო გამოვა გალამაზებული. რატომ მეგონა აი კაცი რომ იყო ყოფილი რაო? რატო ჩემო კარგო და ჩემმა მულმა და დედამთილმა გამივრცელენ ეგ. მე ხო ოჯახი დამენგრა. და რო აღარ შემექმნა მეორედ ოჯახი და არ გავბედნიერებულიყავი, ეგეთი რაღაცა მომიგონენ. და იძულებული გავხდი დამეტოვებია საქართველო მაგის გამო. აი ეს არის ჩემი ისტორია. აი გთხოვთ არ მომაყოლოთ, რომ წმენაზე არ ვიყავ. ივანემ რა დაწერა? მალე როგორ ხარ 26 ლეველიო? დედა. მარტო ლეველიანებს რატო ესალმები იოანე? ა? ვიგოდნიკი ხარ? დედა ხელი დამეწვა. გადით იქით. 30 ლეველიანებს ავპინაო. აჰა. გასაგებია ჩემო კარგო. ჩო გზელი. კონტრაქტს რო გავაფორმებ, მერე გეტყვით. რანაირ ხმებს გამოცემენ? ეს მსუქნები ყოფილან მამლები. აი ეს ეხლა ეს შეხედეთ მამალი არის. და ის მეორე დედალი. შეხედე ეგ რა მსუქანია. და იგი რა სუსტი არის. ცოლ-ქმარი არიან ალბათ, ან საყვარლები. იმიტომ რომ ისინი გაფრინდნენ, ეგენი დარჩენ. <clears throat> ვერ გაძღა ეგი. რაიც კუტუ უჩანსო? ასეა ზოგადად. ეს არის მამალი დიდი და პატარა არის დედალი. რო არ იცი. პირიქ ფირიქით არა კვახი კიდე. მამალები არიან დიდები და დედლები პატარები. ვაიმე დამაჯვამენ ახლა თავზე. არ არიან ჩემ. რა ხმას გამოცემს? არ დამაჯვეთ, რომ მოგიტყდათ დისტრაკს. ვერ გამომძღლისავ შენ თავს ვერავინ. ფული კი რა სუნი იცის, ჩემო კარგო. ეს რა იყო იოანე, ლომი გამომიგზავნე? ა? დღეს ხალხო რა მიქნა, იცით მომატყუა, შემოდი ლაივში ლომს დაგირტყამო და იგენი მადო სახეზე, რა ქვია, ხორთუმები და იგე გულვაშები. და დავწყევლე. გარეთ ხარ? არა, ეს აბანოში ვარ შემოსული. სუნი დაიბანა, რატომ დამაჯვას კაცო? ყვავი. თვითონ რამხელა ყვავი აქვს შეხედეთ ხო? გეფიცები, ეგი მეც წამაპორწიალებს აქედან. შეხედეთ ხო რამხელა ყვავია. მივიდა ქალბატონი. ქალბატონო გუგული. მიდი აბა იმ ყვავთან რას გიზ? შეხედე რამხელა რაცხა დეიჭირა. შეხედე თამაშობს. აა საჭმელი ეგონა. ყვავი გეიქცა. სულ საჭმელს ეძებენ, რით ვერ გაძეხი. ა მეორე აგერ. რასა გლახად დამტრიალებენ ეგენი. მე ვეჭველი წამიყვანდა. ქორმა იცის ის რა ქვია? წიწილების მოტაცება. ვაიმე, ჩვენ პარავდნენ ხოლმე და ბებია ჩემი რა ფერ ტიროდა. ქორი გოს ჩამოფრინდება უცებ და სტაცებს წიწილას იმას, რა ქვია, კლანჭებს და მიაპორწიალებს. რა საშინელი დასანახი არის. და მერე კლავენ. ანუ ქორი არის, რა ქვია? რა სახიან იმას? კანიბალი. კანიბალი არის, მეგობრებო, ქორი. საშინელება არის. ანუ ხორთუმი გადამადე იოანე მტაცებელი. ხო და სამი ყავს, მე რო იტაცებს? მოსატყნავად თუ მოსაკლავად? ვინმე ხომ არ მოკლეს? არა, პირდაპირ ეთერში ვართ. ვინმე ხომ არ მოტყნეს? ვინმე ხომ არ ვაიმე რა არის? ციყვი, ვაიმე რა საყვარელი იყო. მიყვარს ციყვები. მინდა რომ მულტფილმებში რო ცხოვრობენ ციყვები ხეებში, მეც ისეთი სახლი მქონდეს. წარბთან შრამი კი არა მუნი მაქვს. შეაფურთხე გო ბოზებსო. გოსათვალეს ისე ვიყენებ. იოანე რატომ იშლი? ნერეს თუ მჩუქნი გული მაჩუქე ან რაცხა კაი იგი ლამაზი. აუ აუ. ძალიან მეტკინა. ძალიან მაქვს ამოჭერილი ტრუსიკი და რა გაცვია დაგვანახეო. კაბა მაცვია. ვაიმე სულ შავები რომ აცვე თუ არ კვირდებით. რატო მიყვარს ქალო ეს შავების შაცმა არ ვიცი. გეგონება ქმარი მოუკვდაო. ვგიჟდები ამ შავებზე და რა გავაკეთო? თან მიხდება შავები. თან პატარა მუცელი მიჩან შედარებით შავებში და მაგიტო მაპატიეთ. მე ვარ ერთი ცი და მე სიცილი მინდა. მეც მიყვარს, რამდენი ქმარი ყავსო, არც ერთი. აუ რა ბიჭმა ჩაიარა მანქანით. კაი, მძღოლებს დავათვალიერებ აქ ეხლა, სანამ დრო გავა. რამდენი წუთია დარჩენილი? 15 წუთში წავალ. აუ, ეს არ მომეწონა. არც ეს ქალი იყო. ეს არ მომეწონა. არც ეს სწრაფად გაიარე, ვერ დავინახე. უიმეს ბევრი ქალი იყო. რა გინდა ქალ მანქანას წახშდა ჯექ. არც ეს არ მომეწონა. დედა იგი რა კაი ბიჭი იყო. მომეწონა. კაი, ნუ ერთად დავათვალიერე. იოანე ნერვებს ნუ მიშლი თქო, გული დამადე თუ მადებ. აა შენ დაგადე ის რა ქვია. აა ჩანთ არ მომპაროს ხო ვინმე? ძლივს ბოლოს დედა რა კაი ბიჭი იყო ეგი. აა ვერ ვხედავ ახლა ასე ტელეფონში. ასე ვერ ვხედავ ტელეფონში, არ შევხედავ მაშინ. აბა ეს არ მომეწონა, რამხელა ცხვირი ქონდა. ეს ვერ დავინახე, იმას სხვა რამეც დიდი ექნებოდა ისე. ის გოგო იყო ვიღაცა, არც ეს არ მომეწონა. დღეს ბედი არ მწყალობს, კაცი ვერ ავარჩიე. არა რა, მომწყინდა. მომბეზრდა, რამდენი წუთია? 47. როგორ ხარ სელენაო, როსტომი, კარგად შენ როგორა ხარ ჩემო კარგო? აუ როსტომი არის სიმპათიური ბიჭი. როსტომი შეყვარებული გყავს, ჩემო კარგო? ა? თუ მარტოხელა ხარ, თუ ხარ მარტოხელა მე თავისუფალი და. აა ვაუ, როსტომი გვემატება. დაგვენახე როსტომი. კი, ეხლავე. გამარჯობა. გამარჯობა, როგორ ხარ? კარგად, შენ როგორ ხარ, ჩემო კარგო? არა მიშავს, მეც კარგად. რა გენაღლებ, რატო არ იქნები კარგად და გუგუნებს რაღაცა ზღვაზე? კი. ძლივს მეღირსა დასვენება. ღირსა. დომინიკანას რესპუბლიკა. რა გენაღლებათ, ფული თქვენ გაქვთ დედა და ცხოვრება თქვენი არის, მე ვიკითხო აგე. წელიწადში ერთხელ მაინც დავისვენო. ივანე, ნერვებს ნუ მიშლი. წელიწადში ერთხელ დაისვენო. ახ რატო არა, მე გენაცვალე მაგ წელიწადში ერთხელ კი არა, ხუთ წელიწადში ერთხელაც ვერ ვისვენებ. მადლობა. ეს ვინ გამომიგზავნა? პრივეტ გიო, მადლობა ჩემო კარგო. დაგვანახე ერთი, ხო, შენ გევიგეთ, კაი ბიჭი ხარ, დაგვანახე ერთი გარშემო რა ხდება. უკანა ხედი. ახლავე, აი ცადი აქ კამერა როგორ უნდა შევაბრუნო ოღონდ, აა ესე. სელე ყველაზე კარგი ხარ, გაიხარე ჩემო კარგო. შეხედე, ვაიმე, გავსტკდი გულზე. რამდენი გრადუსია სითბო? 30. აჰა. ვაიმე, პირში რა ჩამიდე იოანე? იოანე. ეს სად არისო? საცხა დომენიკ რაღაცაო, რა ვიცი. პუნტა კანა. სად? პუნტა კანა. აი რა არის? კუტა კანაშიო. ე კუტა კანაში რატო წადი? კუტა არა, გოგო, პუნტა. აა. კუნტა კანაში ყოფილა, მეგობრებო. პუნტა, პუნტა. აა, პუნტა კანა, პუნტა კანა, ხო? აა. გადაგიჯდა ხა მაქაურის სიამოვნება რა ღირს სასტუმრო? სასტუმრო all inclusive-ია აქ, ხო და გეტყვი ახლა 2500 დოლარი დაგიჯდება რა. ჩამოფრენიანა ყველაფრიანა აბსოლუტურად ერთი კვირა. ო, რამდენი დღე? ერთი კვირა, 7 დღე. ერთი კვირა, 7 დღე. 2500 ევრო. დოლარი, დოლარი. დოლარი, ხო რა განსხვავება კი არის ახლა. აჰა. წყალში არ შედიხარ? კი, როგორ არა ვიყავი. მაიკით? კი, მაიკით, იმიტომ რომ გუშინ დავიწვი. აა რატო არ გყავს მე წაყვანილი კრემის წამსმელი? არა, ეგეთი არა. კაი, შემდეგში წამიყვანე მე და წაგისმე. აჰა, კაი. არ დაიწვა. დედა ცოლმაც გამომხედა და ქმარმაც. აი, მადლობა იოანე, მიყვარს ნაყინი. სხვა როსტომი. სხვა რა ვიცი. ანუ მარტო ხარ წასული, არ შეყვარებული არც მეგობარი? მეგობრებთან ერთად. გასაგებია ჩემო კარგო. ნუ აი შეყვარებულთან ერთად წასვლა მაინც. Chicken banana, chicken banana, chicken banana, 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 chicken banana, chicken banana, chicken banana, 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 chicken. მაიცნია ხოლმე მაგი შეკითხვა და მეც ცოტას ვეწყვეტ რომ ვიყავი კითხე. ვაიმე მადლობა თიკო. თაკო. დედა შანთა არ მომპარონ. ბოლოს 60 ევრო მიდევს შანთაში. და რა შვები სად ხარ? ჩემ შვილს ველოდები, როდის შექვეჭავენ თმებს, რომ წავიყვანო სახლში. მივესალმოთ თაკოს, თაკო როგორ ხარო? თაკო როგორ ხარ? აი იოანე რა აფერისტი ხარ? თუ ვინმე ლეველიანი დაინახა, ყველას ესალმება. შენ რამდენი ლეველი გაქვს როსტომი? ლეველი, არ ვიცი რამდენი მაქვს, დაიცადე. 20 ქონია. მაგიტო გამოგიგზავნა ის აჩუქნებ, თორე კი არ გამოგიგზავნიდა. გაშვება მაგი ლეველები. ანუ ეგ აღნიშნავს ვის უფრო ბევრი საშუქრარი აქვს აგზავნილი. ხო და მაგი რო დეინახავს, ესე იგი რა ქვია? იოანე მაგას ხო? მე გოუგზავნე იოანეს რამდენიმე საჩუქარი ამას წინათ. ხო და მაგიტო გამოგიგზავნა ეტყობა. <laughs> მადლობა იოანე. რომ მერე შენ უფრო დიდები გოუგზავნო. ასე არის ზოგადად. მადლობა მარიამი. აჰა. კიდე გამოგიგზავნა. მადლობა იოანე. გულები და მე ხორთუმებს მადებ სახეზე შე დამო. შედამპალო. შენ სახელს ნუ მიძახი. ახლა აქ რასაც წერენ მარტო მე ვხედავ თუ შენც ხედავ? მეც ვხედავ ბოზი. მადლობა. ჩაფრახო იოანე. ამოდი ერთი ამოდი. ამოდი ჩაგვერთვე. აუ ეს აუ ჩართო რაფერ მოხდა? რა იყო გო? მადლობა მარიამი, ჩაგვერთე ერთი კამერა დაგვენახე. წევარ. მადლობა მარიამი. როგორ ხარ იოანე? კარგად როსტომ შენ როგორ ხარ? მეც კარგად. ჯერ კარგად რო დავბრუნდები მერე დავიწყებ. სად წავიდა თიკო? თიკო როგორ ხარ თიკო? თიკა. რატო არ იქნება კარგად წამოთრაშულია ეგერ ზღვაზე, არ აინტერესებს რა ხდება დუნიაზე. გო მაგი ბევრს მუშაობს იმისთვის რომ დაისვენოს. ხო და რო ჩავალ მომიწევს მერე ცხენივით ფარფაში. გოგიტა მადლობა. რას აკეთებ როსტომი? მე ვყიდი აპარტამენტებს, ჩემი სააგენტო მაქვს უძრავი ქონებით. ანუ უფროსი ასევე ჩემს კლიენტებს კი, და ჩემს კლიენტებს ყოველ თვე ვუგზავნი თანხას. ანუ მათთვის ვმუშაობ რა და მე პროცენტებს ვიღებ. აჰა, გასაგებია. ანუ ქირას უგზავნ. ბათუმში ბინა რომ მოგანდო რამდენ პროცენტს ამართნო? ყველგან არ ვიბარებ ბინას იოანე, მე მხოლოდ ორბში და ალიანსში ვიბარებ ბინებს. აჰა, გასაგებია. აჰა. ანუ სასტუმროს ტიპის აპარტამენტი უნდა იყოს. კასენკო თუ გაგიგია. მარია კასენკო ცხოვრობდა ორბში კოვიდის დროს. საბოზაოდ წევიდა ბათუმში და კოვიდი რო იყო ჩაკეტენ მერე ის ხო იყო რაღაცა 15 საათი თუ რაღაცა და ერთი შენ სად ბოზობდი შენ? შენ სად ბოზობდი? მე არსად. სელენა პატიოსანია. ნუ აბა რა. უი, რა პატიოსანი ნათრევი. წვრასაზე შენ გახარ ყოველი ღამე და მე ვარ ნათრევი. აი იოანე, მიდი მადე და მადე, მაინც საჩუქარი არ, მაგ გენაცვალე. ფული არის. რაც ხა გინდა იგი დამადე, არ არის პრობლემა. ყველა ერთობა ჩემ გარდა. ხო, მართლა ვიღაცამ დაწერა სელენა ბათუმში მესტუმრეო და ჩემთანაც თუ ჩამოხვალთ ბავშვებო აპარტამენტები მაქვს, ასე რომ შეგიძლიათ ჩამოხვიდეთ დაისვენოთ. აუცილებლად მოქალაქე რო გავხდები ბელგიის ჩამოვალ. ამისთვის ორბი არ მიიცემა, აყრის კაცებს. ვიყავი მე ერთხელ ორბში კაცო 2020 წელში. რა ქენი მერე? რამდენი იშოვე? რამდენი იშოვე? რა ვიშოვე, ისე ვიყავი ჩასრული, შენ გიშოვა აი მან რა ქვია. ბარხატის სეზონზე ვიყავი ჩასული ისე. ბარხატის სეზონი რანაირია? ანუ შემოდგომაზე ბარხატის სეზონი სექტემბერია, იოანე. აა. ხო, და აი ფეხებით შევდიოდი წყალში მარტო, მეშინია ზღვის. აი როგორი არის მან როსტომი? ვაიმე სასწაული. ვიგენები არ ძალიან კაი. რომელი ზღვა არის მან? კი. აი ატლანტის ოკეანე. დედა, მერე ცივი არ არის? არა. გუშინ გავედით კატამარანით სხვა კუნძულზე და ცოტა ერორი მაქვს თავში 6400 ვთქვა ღმერთო, ეს კიდე არაფერი არ რაღაცა. მაქანე ზვიგენები ხო არ შემოდიან? არა, ისეთ ადგილებში არის ხოლმე ესენი, ანუ სანაპიროები გაკეთებული, რომ ზვიგენი და ესეთი რაღაცები არ არის, მაგრამ ვისაც უნდა გასვლა ზვიგენების ნახვა, მაგისთვის არის ცალკე ტურები. აი, მე მადლობა იოანე. მე მეშინია ზვიგენმა რო დამინახოს, პირველი მე გამიმეკიდება. კუტკუნა რო ვარ, უფრო გემრიელი ვიქნები მაგის. მე და იცი რა უნდა ქნათ ზვიგენი თუ გამოგეკიდებათ. უნდა ჩაყვინდოთ წყალში და უნდა წინ უნდა დაუდგეთ და ცხრილში მუშტი უნდა ჩაარტყათ. სანამ მუშტს ჩაატყამ პირს რო დააღებ, აღარ იქნები. დააღებ. მე რო ზვიგენი მევინახო წყალში ფეხით მივივლი წყალში. რო დევეშო მუქი და ზვიგენი ჩოქში ჩავარდება. ცხრილში კი არა თვალში უნდა რატომ დავსწრით გულზე, დავიბოღნეთ. დავარჩიო ახლა წყალში თვალი. მე ბედი მაგ და პირში შეუდებ ხელს. ხელს თუ სხვას? ერთი სხვას. როსტომ დავიბოღნეთ უკვე, საკმარისია. კარგი ხო, კარგი. დედა მე ვიღაცა კაცს ზაგარი ნახე რა ზაგარი აქვს მიღებული. ხო, ნახე, აქ დააკვირდი, ანუ შუბლის ნახევარი თეთრი მაქვს და ქვემოდან უკვე წითელი ვარ. ვაიმე. ისგან დამცავი წაისევი, თორე დაგეწვებო. საშინლად მტკივა, გუშინ არ წამისვია და ისე 4 საათი ვეგნე ზვიგენი ვიცი წყალში. აუ, მზის დამწვება არის საშინელება, თან წყალზე რო იწვევი. კატასტროფა არის. აუ, ზღვა მიცის მაგარი დაღლა. რანაირად ისვენებთ ამ ზღვაზე არ ვიცი. რა ვიცი, მე მსიამოვნებს. არ მეც მსიამოვნებს, მაგრამ მე ბევრს ვცურავ ხოლმე და მიღლები. ეხა მანდ რო ვიყო, წოლიდან ვერავინ ვერ ამომიყვანდა. მადლობა იოანე, მოშიებაც. მე ისედაც მშია ზღვის გარეშე ცუდ. ნუ მეც, მაგრამ მარტო რაღაცა მეზრება წყალში ყოფნა რა მეგობრებთან ერთად რო ვარ, კაია. არა, ხო მეგობრებთან ერთად წყალში კიდე ჭამა, ჭყინტის მადლობა იოანე. აა არა. რაღაცებს რო ჩამოატარებენ ჭყინტის სიბიდი, რო კია. ქალო, შენ სოფელში გადახვედი უკან რა ჩანს? აუ, მიყვარს ჭყინტის სიმინდი ზღვაზე. აა ამ დროს ურეკში ვიყავით ერთხელ და ყველიან მაკარონს ვჭამდით. პაკური პაიჯომ. მინუტო იპაიჯომ. გო აგერ ახალი წელს სპილო აქვს დამატებული, ოღონდ 5000 ქოინი ღირს. რა? ახალი სპილო აქვს დამატებული, ოღონდ ნახე აბა ერთი 5000 ქოინი. გამოვუშვი რანაირია? 5000 ქოინი ღირს. ხო და გვანახე როგორია? ეგ მაგ ქოინებზე რა მომივიდა იცით? ანუ არ ვიცოდი რომ ფასიანი იყო და რანაირად და როგორ არ ვიცი ბარათით მიმაგრებული მქონდა თუ რაღაცა და ვაგზავნი და ვაგზავნი და თუ მე ანგარიშიდან მეჭრება ეს ფულები. უფასო გეგონა? ხო, თავის დროზე. აა ანუ ესე იგი იოანეს რო უგზავნდა უგზავნდა უფასო გეგონა. თუ მაგ დროს უკვე იცოდი. იცი როდის? აი შენც გიგზავნიდი. შენ ემა და დარსო იყავით მგონი ლაივში და ხან შენთან გადმოვდიოდი, ხან ემასთან, ხან დარსოსთან და ვაგზავნიდი ასე. ელენე მამამ დაგლოცა სიგარეტი ნუ გაქვს პირში. ფეიკი არის ეგ ბიჭო. რა კო თავზე დეიფარე. მე ვიფარე. როსტოვს ჰავა ფარია. და აქედან წავალ ავტობუსით, ფეხით ზიარულის თავი არ მაქვს. რამდენი ხანი დაგრჩა? 16. 1 საათი კიდე. რა ამბავია, სამსაათიანია? არა, 15 და 30-ზე მივიყვანე. აა. 16 და 30. მე- 30-ზე მივალ. ბრიუსელში ვაპირებ ჩამოსვლას. ხო. გეტყვი როდის ეხლა? ივლისში. მოდი გენაცვალე, მე სტუმრე მომინახულე. აუცილებლად დრო თუ მექნება, კი, მან ისა Tomorrowland-ზე მინდა მოსვლა. აა, პირდაპირ მოდიხარ ბელგიაში? აჰა. აგერ ლაქშერი იახტაც აქვს დამატებული ახალი საჩუქარი, ოღონდ 10,000 ქოინი ღირს ელენა. მანახე რანაირია? აბა თუ გვეუბნები ახლა საიდან გევიგოთ, რანაირი არის? რომ გავმდიდრდები, მერე განახებ. ვაი რომ გავმდიდრდები. ვინა არ გინდათ იყიდოთ ბათუმში? რამდენში მოგვცემ? რამდენში მოგვცემ ის კი ყველი კი არა მაშინ რამდენს დამიკლებ? შენ დაგიკლება თავის ფასში მოგცემ რა. ვაიმე რა საყვარელი, აგერ ნაყინს გესვი და რა ღირს, მაგალითად 50 კვადრატი. აჰა, გულები გესროლო მოიცა. ება 45,000 დოლარიდან სტუდიოები. პატარა ხო იცი სტუდიო ბინები როა? რა ამბავია? ანუ სამაგეროდ წლიურად გექნება მერე 1 3 4000 დოლარი შემოსავალი. მადლობა, მადლობა. ელენა 4000 დოლარს ორი კაცისგან აკეთებს. თუ დავბერდი რაღაც მინდა, მერე მაგი რო დავბერდები, მერე ამივიღებ. მინისტრ. ხო და რო დაბერდები და ვერ გააკეთებ ზუსტად, იცი, დამჯდომარე ადგილზე შემოსავალი გექნება. 50 კვადრატიდან გექნება 7-დან 10,000 დოლარამდე შემოსავალი. წლიურად? კი, გააჩნია სეზონს. მინიმუმ 7 მაინც გექნება. რა მიყვარდა იქ? ხო და ვისაც უნდა ბინა შემეხმიანეთ და მე დაგეხმარებით რომ შეიძინოთ. კარგად მოგგებინათ სარფიანად. მე მინდა რომ მაჩუქონ ქეთი ეგიდუნაშვილი. მეგობრებო, მეც მიყიდეთ ბინა, ქეთის ხო ყიდულობთ ვაკეში. 6000-იან. მე მინდა ერთსაფრიანი. რა უნდა მეგობრებო, 1.5-5 დოლარით? აა თავისუფლად. 314,000 გამომწერი მყავს. თვითონ რომ მერე 314,000 და თვითონ რომ თითო დოლარი დადოს, კი ხარ, ანუ მთელი ცხოვრება უზრუნველყოფილი გაქვს. ხო. ორ ბინას ვიყიდი. ორს არა მეტს იყიდი. სამს. მეტს, კალო. ოთხს ხუთს იყიდი. და გავაქირავებ. აბა რა. არაფერზე არ გაგიქირავებ შენ, არაფერზე არ იდარდო, ყოველ თვე დაგირიცხავ ფულებს. ხო. საქართველოდან შემოსავალი გექნება. ხო. რა ჩაღრუბლას ელენა? აუ მშრალი ხველა მაქვს. მე მგონი ვცივდები. ა თუ რა ალერგია არის მე მგონი, იმიტომ რომ ის არის, ბევრი ხეები არის აქ. სელა კიდე გეძინება? და მტვერი არის. არა. ნიკოლ. Давай, хочешь, да, на бассейн? А? ეს რა ლამაზი ვარდია. ეს რა? შტო? თეთრი ვარდი. როსტომ, შენ ხო მყავდი გამოწერილი, რატო აღარ მყავხარ? წამშალე, ხო? მე არ აა, შეხედე? ხედავ წამშალა. როგორ რას მაკეთებ ბიჭო, მე რა ის მე ვინმეს არ ვთქვი საერთოდ მე და გამომიწერვას ვინმე. აბა რატომ მყავარ წაშლილი, აჰა, გამოგიწერე, რატო არ გამომიწერე შენ? გამოგიწერე მეც. ნახე, ეხლა მიწერს, უყურე დააკვირდი. გამოწერილი ხარ უკვე ვსო? აი მე ხარ. მე ამ ოპერაციის წინ. ატამ შვედელას მუნე. მგონი ხის ტბის თან რაღაც ჩაგიბრუბლათ ბრიუსელში. ა? დამება ენა ჩაგიბნელდა ბრიუსელში ცა. არა, ღრუბელია უბრალოდ. დიდი. აქ ისე ღრუბლები ძალიან ახლოს არის თითქოს. იმიტომ რომ შენ ხარ მანდ. არა, მართლა. აჰა, სელენა, ნახე, სელენა, იქ ნახე ვინ მიდის. ვინ მიდის? ვინ შენი მომავალი საქმრო? აა, ამაზე თქვი? კაცები იყვნენ ხელშეკიდებულები. მე ცოტა ნაირები ხო არ არიან? ნამ ზონც იქნა და და? აი იოანე რო ჩამოხვალ ხო აქ უნდა მოგიყვანო. ამ ბოძ. რა ამა? აი მაგ რა მინდა? ამ ბოძთან უნდა მოგიყვანო. რა? რატომ? მოგწონს? რატომ? занята. Где? Рядом с Софией. Давай, да почему не сказала? Я это не увидел вообще. ეკლესიაში კარები დაკეტილია, რომ შევიდოდი და სანთელს აანთებ. არ გიშველის ეგ სანთელი ქალო. Я раскрою, просто мокро. ღია გონია. А эту зонтик перевести сюда? Domus de domus oratonis. Да, этот сделаю, да, салфетку или что-то возьму сейчас, потру. Или подожди, на, этот, секунду, დამელოდეთ. ყვავილები. ქალო, ინფოტური გაქვთ თუ რა არის? მინდა რომ ბავშვი ვიყო. ოღონდ ევროპაში აი ხო როგორი ხსნება? როსტომ, რას წამოგვიღებ მაქედან? ჩურჩხელებს. ნახე გოამ ფერს კი არ გეიგონებს. Кому просим? ტუალეტი. როსტომ, ხო. რას წამოგვიღებ მაქედან? რა გინდათ მითხარით? რა იცი, რამე წამოგვიღე. კაი, მე წამოგიღე, მაგრამ სად გნახოთ რომ მოგცეთ? აეროპორტში დაკვდებით. ხო, საქართველოს აეროპორტ. ან გზაში პირდაპირ ჩამოაგდე. აი, კონკრეტ. ვიძრინავი რა? ჰა? დედა მოცონა ოტო დედა! რა საყვარელია? დედა აქ ყავხარ. ნახე. ბობო. ბობო. აი მე დედა. აი მე კადი ხო, დედა მოჩვენა ტუტუებში. დე, შემოგხედე, გამოდი აქ. დე, რა საყვარელია? ბობო, გვანახე ჩოლკები. ჩოლკები გვანახე. დედა, ეთმები რა ფერა აქვს უკან. აი მე კვატი. აი მე ეს ბიჭი ვინ არის? That's just the whole of it, yeah. დერი? Okay, you don't worry about I don't know. იყვირე დერი. ვინ იყო ეს ბიჭი? დერი! And that side. And Oh, thank you. დერი! You're perfect. Perfect. Thank you. დერი, it's me! Now we know too. Yeah. So, დამეხმარე, ლენ. დერი, გვანახე ერთ მაგი ვინ იყო? А? А, тогда я тут. დერი. ხო? აი მე სელენა. დედა გავდღვერილი არის ყველაფერი თმაში. აი მე. დერი. ყველაფერი გავს თმაში. კაი. ბობოია. როსტომ, სად წავიდა ეგ კაცი? ეძახდა სელენა. დაგვანახე რა კაი კაცი იყო. წადი დე. ანგელოზივით კაცი იყო. რა როსტომ. დავაი, я тут. და თმები მა. ო, სად წაიყვანა ეგ კაცი? სელენა ეძახდა დედი დედიო. აი, იგერ ზის. იგერ ზის, ეგ ხო დაგაასწრეს. მიაახლოვე კამერა ერთი ცოტა. რანაირად მივაახლოვ. მიუტანე კამერა გააცანი. მიუტანე კამერა გააცანი. ხო, ახლა უცბად. გამოდი. მოდი მიდი ხო. ამა ფეხით წავიდეთ. კაი ხელაზე კი ვარ წასასვლელები, ისე ბობოია. რამდენი კილომეტრი გაქვს გასავლელი? 900 მეტრი. რა წუწუნებს? ცოტა არის 900 მეტრი. აბა რა? რა არ ცოტა იმხელა აღმართი მაქვს გასავლელი. გადი მიდი. აი, მე ამ ბავშვმა მომიყვანა აქ და ისე ცხელა. აუზში ჩადი რა გინდა მან რო წევხარ? ხო და შიგნით რო შევედი, თმების დღვნა იყო. რანაირად ძლევენ იმდენ თმებში არ ვიცი. დაბანეს თან ხო? ბობო. დაბანეს ხო, მაგრამ ეხლა მე ესე დავბანო, იმიტომ რომ ესენი ჯერ ბანენ და მერე ჭრიან თმას. ხო და ამას კი რჩება მაინც თმები ზედ. ქვეყანა თმები ექნება ეხლა დარჩენილი. პაპი მუნიანიო. გამოდი ბიჭო, მაგი არა არის. პაპი დააკლდა. პაპი მუ თვალს დააკლდა ამ გაჭირებას. თვალს შენც დაგაკლდა ქალო. მე დიდი ხანია დამაკლდა. ვის დააკლდა თვალს? შეიძლება შენც დაგაკლდეს იოანე, ფრთხილად იყავ. რას დამადგი ყბა? გამოდი ბობო. ყველგან მაქვს ამის თმები მოდებული. ნახე რა კარგად თამაშობენ იგე. ბობო, ქოჩორი დაგვანახე დე. რა ნახი ეხა მანდ? ბობა, ქოჩორი დაგვანახე. დედა, ე ჩოლკას არ გიტოვებენ წინ. და მე კი რა გარხუსნილი შეხედეთ. რატო დავტოვეს ეგრე? მე გვანახე კურები. რა ბედნიერია. რა არის ჩოლკები აქ? წამოდი. წამოდი. და შევცვალო ეხა ეს ვნახო. გეტყვით ეხა აქ როგორ მოვხდი. დაგეგმილი მქონდა ძალიან გაძვირებული. კუნძულებზე წასვლა. ხო, მერე? წამოდე. ხო და ერთი წლით ადრე მქონდა ნაყიდი ბილეთები რა და დაგეგმილი ყველაფერი ბილეთები ნაყიდი, მანდ მეგობრებთან ერთად უნდა გვექირავა რაღაცა გემი და გემზე სხვადასხვა გემზე უნდა გვეცხოვრა, სხვადასხვა კუნძულებზე უნდა წავსულიყავით. ისე მოხდა რომ მივედი აეროპორტში და რას ვხედავ? უკან მაბრუნებენ არაო. პანამაშია თქვენ 12 საათი გაქვთ მაქსიმუმ გაჩერების დრო და ტრანზიტი მქონდა პანამით. ხო და აქ თქვენ 12 საათი და 2 წუთი გადაცილება გაქვთო და ვერ გაგიშვებთო. უი, რას ამბობ? მერე ბილეთები დამიბრუნეთ მეთქი და ბილეთებსო ვერ დაგიბრუნებთო, გამოგითვლით რამდენის დაბრუნება შეიძლებაო და 2000 დოლარიდან მაძლევდნენ 537 ლარს. დანარჩენი? დანარჩენი არ აბრუნებენ რა ვქნა, ანუ არასწორად ნაყიდი ბილეთებიაო და შევცვალე მერე ბილეთები აქ. აქ. რა ჩამპლები არიან. ეს რა არის? თებზი? მადლობა. ეს სტელე, გამომხედე? შემხედე. გიყურე. მოიცა? აი ეხლა. შენი კარგიც იოანე. გამოდი ბაბა. რა გერე შენი პაპაზის უკან გახედე? ვაიმე წავედ დავიძინო მართლა ერთი და წავედი მეც აბა. აბა დროებით. დროებით. კარგად. კარგი დასვენება როსტომ. მადლობა გაიხარე იოანე. აბა ჰე. კარგად ელენე. შენ რო არ ვასვირო, ახლა ისეც კარგად ისვენებს. და რა გინდა ბოღმის ბუკეტო? ა? შენ სამსახურთან ჩამოვივლი ახლა იოანე. ჩემ სამსახურთან აბა კარგად როსტომ, ჩემ სამსახურში შენ რა იცი სად მუშაობ? აგერ არ ხარ? სად? აი კარგად ტომასი ერქვა ხო? როსტომი ქალო. ა როსტომი. შენი სამსახური რომ მოვდიოდი ვიღაცა ბიჭი მომაკოდა, მიყურა და მერე აქ შევიდა. ვაიმე! ვის გამო ეცა? ვაიმე კუდოს! კუდოს ჭუჭუტო! რა პატარა? ყველგან რო აფსავს. აი აქ მუშაობს. აქ მუშაობს ეს რა ქვია. კაკად. აქ ხო მუშაობ? შენ ჭამპალო შენ. მასაჟებში. ფუფ. კუტუ მოუტლიკა ბობოიას. ამე კამერა შევაბრუნო. कुटुमा आउँछ। कुटुमा कुटु सुपारी दाना कुटुमा कुटु कुटुमा कुटु सुपारी दाना कुटुमा कुटु इमान्दारी केटोलाई जवानी दिने मान्छेलाई भोलिपट्टि चट्टीको पल्लाले उठे। ძაღლები რა შეშეტები არიან. ეგ ტრაქი უსუნაებს ხოლმე ძაღლებს. მესელი. მანე მამა შალვა. აი მე დედა. ახ. ეხა მაღაზიაში ვარ შესასვლელი რომელია სად ადრე? ბაბა გადი. ნახევარია. ხო. მარწყვი ისე მომინდა ჩაშაქრული. მე მოგანდომე, ხო? ხო. შენ მომანდომე. ვაიმე წავედ დავიძინე ცოტა ხანი და მერე 8-ზე 7-ის მერე შემოვალ. კაი მიდი. ჩემო რა საღამოს. ოკეი. რატო გავჩნდი ამ ქვეყანაზე არ ვიცი. 32 წელს მიუკაგვინე და კიდე მარტო ვარ ქალო. მე ვთხოვდები, გათხოვებას ავიკანებ, საყვარელიც კი არ მყავს. გათხოვებას ვიღან ეძებს. მარტო რო დავწობი ბატის ბუმბულები მერჭობიან ბალიშიდან. მეტი არაფერი შემჭობია მე ლოგინში რამდენი წელია უკვე. არ ვიცი, ალბათ რამე ცოდვა შევიდინე წინა ცხოვრებაში და მაგის გამო ვიტანჯები. შეიძლება ბოზი ვიყავი, არაა გამორიცხული. ჩემო მამა ჟუნა. აჰა. ანუ სისხი არის, მაგრამ ქარი რო არის, ცოტა ანეიტრალებს. კაი მეგობრებო, წავედი მეც, მოვედი სახლში უკვე საღამო შემოვალ დროებით. ნელა ბობო. აჰა, გადი მიდი, გადი, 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 გადი. აუ, როსტომი რატო არ გვამატებს? როსტომი. როსტომი დაგვადო. ქშია დაიყავ კი, ყველი მინდა, ყველი და მჭადი. მარტო ყველი და მჭადი მენატრება. ლადო, რა შვები, როგორ ხარ აბა? აუ, როსტომი რატო დაგვადო? მე რატომ მაქვს შებრუნებული დაიცადე? როსტომი რატო დაგვადე წეღან? ა? მე არ გამიკეთებია ეგეთი რაღაც. როგორ არა გადაგვადე პირდაპირ. არ ჩაგვრთე. როგორ ხართ? კარგად. კარგად, შენ როგორ? მეც კარგად. ეხა დავბრუნდი, ცხენებზე ვჯირითობდი. მართლა? შენ წარ. დღეა მანდ? ხო, აქ დღეა. Chicken banana, chicken banana, chicken banana, chicken banana, chicken banana, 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 chicken banana, chicken banana, chicken banana, banana. Don't be afraid. There's a shark. Hey. დაუძაბნი სელენა დერი. მე ბიჭი არის, დერი არის? ხო, ეგაა. დედა, მაგი მართლა რაფერი კაია, კიკინიანი. დაურძახი ქალო. მე მისი შვილი იგერ დგას, იგერ. დერი. პროსტო დერი, it's me. ეტო შემო. Что случилось? პაპა. Есть pulling joy, они говорят нет. ლადო, მადლობა. პაპა, я здесь. გოგო ჯუმა ჩემ მთელი. გავძახე. პაპაჩკა. ბაბულა. ლადო დაუწიე ხმას, ახალ ხერხულია. ვაიმე კაი, ეგი მაძახებიებს ეტო 20. ლადო დავამატ. ლადო შენ შემო. არ გინდა შემოდი. გაფრთხილებული მივოანე. შემო დაგამატებ. Понял, что ты покупала? Ладно. დედა რა კაია ხალხი ისწონებს მე ვიხრჩობი აგერ ვინ ამათ რაღაც ახლა პრობლემა აქვთ. პროსტო მიუახლოვდი რომ დაუძახოს. რაღაცა პრობლემა ქონია ხალხს. ამას ერთი პრობლემა აქვს, მისი ბავშვები, სულ. ეგ შენი მეგობარია? ხო. აა ქართველია? არა. ერთი აზერბაიჯანელი, მეორე ქართველი, მაგრამ არ ცხოვრობს საქართველოში დიდი ხანია. აჰა, ის კიკინიანი სადაურია? ეს აზერბაიჯანელი. აა, მაგიტოა კეცხენივით ბიჭია. დაუძახე დერი. გადი ბიჭო. ვიკუდა? ალ. დოსტომა დაგვათვალიერებდა. შევა პროსტო. მთელი სასტუმრო დაგვათვალიერებია. ტურინობა. Ну, всегда, да. Потому что Сейчас у нас поступит. ასე ერთობა ფული არ იყავ. 20 saat 1 saat yarımdan sonra. Да. კაი, მიდი, კაი, გევედი მე მეძინა. მიდი, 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 მეც გავედი. მშვიდობის მადლობა მეგობრებო ყველას. კარგად როსტომი, იოანე. კარგად. კარგად. კარგად უთხარი. კარგად. უთხარი 1700. What is და უთხარი რა არის? ეს ჩვენი ოთახია. Это пидорасы были, по-моему. Одна Селена была, она известна в Грузии. Что? Пидорас, что такое? Они, слушай,.